მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. დღეს გადავწყვიტე ჩავწერო ვიდეო თქვენთვის. ალბათ, რადგან ზოგადად ყველას გვაინტერესებს თუ რა იქნება მომავალში. ზოგჯერ ეჭვები გვაქვს, ზოგჯერ ვდარდობთ, ზოგჯერ გზაგასაყარზე ვდგავართ და საერთოდ ვერ ვხვდებით რა გველოდება წინ ცხოვრებაში, ვართ შფოთვებში, განცდებში. ამ დროს თითქოს ვცდილობთ, რომ რაღაც მინიშნებები ვიპოვოთ. ვცდილობთ, რომ სამყაროსგან რაღაც პასუხები მივიღოთ, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენს ცხოვრებაში ამ კონკრეტულ ეტაპზე. მე ახლა მაქსიმალურად შევეცდები, რომ თქვენთვის გავაჟღერო ტაროს საშუალებით და დახმარებით ის მესიჯები, რომლებიც ახლა ყველაზე მეტად გჭირდებათ ცხოვრებაში. დღეს გავაკეთებ ჩემი ახალი დასტით, იმედი მაქვს მოგეწონებათ. სამყაროს და მფარველ ენერგიებს ვთხოვ, რომ მომცენ ის ძალა და შესაძლებლობა ზუსტად ის პასუხები მოისმინოთ ახლა ჩემი მეშვეობით სამყაროსგან, რაც გჭირდებათ. მოდი დავიწყებ და დღეს შევარჩევ აი ასეთ საკითხს, ასეთ გაშლას. მოდი ვნახოთ. სად ვარ ახლა ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე და სად მხედავს ტარო 3 წლის შემდეგ. და ასევე ერთი რჩევა ჩვენი ცხოვრების ამ ეტაპზე, რომელიც ახლა ყველაზე მეტად გვჭირდება. იმედი მაქვს, ჩემი მსმენელი ხვდებით ჩემო ძვირფასებო და იაზრებთ, რომ ის თუ რა შედეგები გვექნება სამომავლოდ, რა თქმა უნდა, ბედისწერის საკითხია, რა თქმა უნდა, წინასწარ ჩვენ სულს უკვე დაწერილი აქვს ჩვენი სცენარი, რასაკვირველია ეს ასია, მეგობრებო, თუმცა შრომით ძალიან ბევრი რამის მიღწევა შეიძლება. ხოლო თუ უბრალოდ ხელებდაკრეფილები ვისხდებით, ჩვენს გასაკეთებელს ვერავინ.